Ქვეწარმავლები ბაღაკები აი თქვენ შემოსასვლელი კარზე ნახავდით აწერია რომ ბაღი რატო დაგვიგურიეთ ეზოში გველიაო ბავშვებმა ესეთი წარწერაც კი მოუფიქრეს რომ სხვა ბავშვები არ შემოვიდნენ ახლა თამაშის დროს ცელქომენ ბავშვები და მათი უსაფრთხოებაც კი არ არის დაცული ამ მომენტისთვის ზაფხულია მოგეხსენებათ და უამრავი ბაყაყია ასეთ გუბეებში საღამოს უფასო კონცერტზე არის რეალურად ისეთი სიტუაცია არის სრულ ყიყინი და ცუდი მდგომარეობა რაც მოსახლეობას გულწრფელად აწუხებს იმიტომ რომ ეს გრძელდება უკვე წლებია ეს არ არის ერთი თვის ან ორი თვის 2023 წლიდან მოყოლებული 3 წელი ასეთი მდგომარეობაა ამ სამშენებლო მოედნებზე სადაც სკოლები და ბაღები უნდა შეენებულიყო ოზურგეთის ცენტრში კოსტავას ქუჩაზე სადაც საკრებულოა მერია გუბერნატორია და ქალაქის რიტმი და გულისცემა ყველაზე უკეთ ისმის. სტადიონის ხელა ტერიტორია საბაყაყედ არის ქცეული. საბაყაყეს სამშენებლო ღობე აკრავს. ღობეზე კი საინფორმაციო დაფაა, რომელიც გვატყობინებს, რომ აქ 2024 წლის აგვისტოში დასრულებული ახალი შენობა უნდა მდგარიყო. 75 აღსაზრდელზე გათვლილი საბავშვო ბაღი. ყველაფერს გადააყოლეს ამ ბავშვების მომავალი, თავის სიმშვიდე, ამ გაუმაძღრობას და კორუფციას ქართული მოცნება გადააყოლა ყველაფერი. საძირკვალ გათხრილი და მიტოვებული 30-მდე სკოლა და საბავშვო ბაღია მთელ გურიაში. სოფელ გურიანთადან ბავშვები 3 წელია ოზურგეთში ან მეზობელ სოფელში დაჰყავთ. საბავშვო ბაღის ავარიული შენობის ახლით ჩასანაცვლებლად ვადა აქაც 2024 წლამდე ჰქონდათ. იგივე მდგომარეობა გვაქვს პირველადი სამუშაოების შესრულებული, თანხები ათვისებული და მიტოვებული სამუშაოები. ერთიანი ტენდერი 80 მილიონ ლარამდე მისცეს ერთ კომპანიას. და ერთდროულად დაიწყო ყველა ოზურგეთის მუნიციპალიტეტში, ჩოხატაურშიც, ლანჩხუთშიც ერთდროულად დაიწყო მშენებლობები და ყველა ერთი და იგივე მდგომარეობაში მიატოვა და წავიდა. საერთო თანხა მეტიც კი იყო 96 მილიონი ლარი. ზედიზედ 16 ტენდერი მცხეთის, ნინოწმინდის, დედოფლის წყაროს, გორის, ბათუმის, ჩოხატაურისა და ოზურგეთის მუნიციპალიტეტებში საბავშვო ბაღების ასაშენებლად ზარქუას სიძის კომპანიამ მოიგო. ზარქუას სიძე იყო ლაგი კაპიტალის 50%-იანი წილის მფლობელი მაშინაც, როდესაც შემსრულებელმა დამკვეთისგან სახელმწიფო ბიუჯეტიდან პირველი საავანსო თანხა მიიღო. მაგრამ პირველი ტრანზაქციიდან მალევე ზარქუას დისკმარმა კომპანიის წილი გააჩუქა და სამშენებლო ობიექტები ამ მდგომარეობაში დატოვა. საბავშვო ბაღებისა და სკოლის ფულის მოპარვის სკანდალი კი იმით დასრულდა, რომ პასუხისგებაში კომპანიის ახალი მფლობელები მისცეს. დაკავებულია ორი პირი. იქ უფრო ამაზე ბევრად უფრო მძიმე მდგომარეობა გვაქვს, ვიდრე ეს არის. იქ მუტვა და გვერდით სკოლაა და უფროსაში. ოზურგეთის საკრებულოს ყოფილ წევრთან, ბესიკ ქათამაძესთან ერთად ამჯერად სოფელ მერიაში მივემგზავრებით. პროექტის მიხედვით, იქაც 75 ბავშვზე გათვლილი ბაღი უნდა აშენებულიყო. მშენებლობის დასრულების ვადა იქაც 2024 წლის აგვისტო იყო. განსხვავება მხოლოდ ის არის, რომ დემონტაჟისა და საძირკვლის გაჭრის გარდა, იქ რკინა-ბეტონის სამუშაოებიც დაწყებულია და მიტოვებული. საბავშვო ბაღს საერთო ღობე აქვს მოქმედ სკოლასთან, სადაც სწავლის პერიოდში ყოველდღიურად უამრავი მოსწავლე იყრის თავს. უსაფრთხოების ნორმები დაცული არ არის. აი სკოლის მოპირდაპირეთ ხო ასობით ბავშვი დადის ამ სკოლაში და იმის გარშემო ესეთი დიდი ორმო დატოვეს და წავიდნენ. აი ეს უპასუხისმგებლო ადამიანები. აი ჩვენ გვინახავს წინა შემთხვევებში, როდესაც უბედური შემთხვევები მომხდარა ბავშვებთან დაკავშირებით არაერთი და აქ რო რამე მოსვლოდა ამ სკოლაში მოსწავლეს მარტივად მოძებნიან განტევებისვაც რომ ვიღაცას ბრალია და სინამდვილეში ეს უყურადღებობა, ეს მიგდებ უპატრონობა, რაც იგრძნობა ამ პროექტებთან მიმართებაში, პასუხისმგებელი ვიღაცა პიროვნება არის გამოკვეთილი, რომელიც ამ პროექტის დაწყებაში, პროექტის არაფერს შუაში არ იყო. უბრალოდ ეს პროექტი ზარქუასიძემ გადააჩუქა და ნაჩუქრობის მიმღები პირია დამნაშავე, რომლის დროსაც საერთოდ ეს პრობლემა მოგვარებული იყო. 2 წლის წინ სოფელ ნაგომარის საჯარო სკოლის რეაბილიტაცია გადაწყდა, მაგრამ იქიდან 1 წელიწადში ითქვა, რომ შენობა აღდგენას აღარ ექვემდებარებოდა და მისი სრული დემონტაჟი იყო საჭირო.
ტრაქტორიც კი ვერ ანგრევს ამ სკოლას კადრში. თქვენ ისეთი მყარია, რომ ტრაქტორიც კი ვერ ანგრევს, ანუ საუკუნოვანი სკოლა, ცალკე თავისი ისტორიით, ვიღაცას არ მოუვიდა თვალში, რომ ეს მცირე თანხით რეაბილიტაცია რაღაცა ვერ დარჩებოდა ეს ფინანსური მონაგები, რასაც მიჩვეულები არიან თვითონ და გადაწყვიტეს და მიიღეს ეს ზომა, რომ მოშალონ 2 წლის შემდეგ ბავშვები დადიან მეზობელ სოფელში სკოლაში და ეს საღამოს სმენა არის რეალურად და მეორე ცვლა და დღეს მივიღეთ მოცემულობა, რომ ამ უნიკალურ შენობას ანგრევენ. გადაწყვეტილის არ არის როდის აშენდება. ალბათ კიდე წლები დაჭირდებათ ამ ტემპში, როგორ ტემპში ოცნება მოძრაობს ამ სკოლებთან და საბავშვო ბაღებთან მიმართებაში და ესეთი უნიკალური და ლამაზი შენობა სოფელში ინგრევა. ნაგომარის სკოლა ისტორიული შენობების ანსამბლის ნაწილია. მათ შორის გამორჩეულია პოეტ სიმონ გუგუნავას პოეზიის სასახლე, აშენებული 1886 წელს, სადაც სოფლის პირველი სამრევლო სკოლა გაიხსნა. გურიის გლეხთა აჯანყების ჩახშობისას 1906 წელს მეფის რუსეთის სადამსჯელო რაზმმა პოეზიის სასახლე გადაწვა. მის ადგილზე ახალი კულტურის სახლი გასული საუკუნის 60-იან წლებში ააშენეს. იქ არის წარწერა, რომ მეფის ჯარებმა როგორ გადაწვეს ახ ხელოვნების სახლი და როგორ წინააღმდეგობაში იყო 100 წლის წინ გურია დამონებასთან, მაგრამ დღეს სრულიად შეცვლილია. ანუ აქ ადამიანები ძირითადად დაცლილია ახალგაზრდებით, არიან მოხუცები და ის ადამიანები, ვინც საჯარო სექტორში არიან დასაქმებულები და ვინ უნდა მოიღოს ხმა. ანუ რეალურად ეს ნიჰილიზმი, რომ მაინც არაფერი არ გამოვა, ისე გაუჯდა ხალხს და გაუჯდა და შეითვისა ხალხმა, რომ აზრი არ აქვს ფიქრობენ. ალბათ გურია ბოლო 100 წლის მანძილზე ესეთი ნიჰილიზმში არაფერი არ გამოვა, მაინც არაფერი არ გვიშველება, ასეთ მდგომარეობაში არასდროს არ ყოფილა. საქართველოში დარჩენილი არ არის მუნიციპალიტეტი, სადაც რამდენიმე სკოლა ან საბავშვო ბაღი არ დაუნგრევიათ. მილიონობით ლარი მათ აღსადგენად უკვე გადახდილია. დადგენილი ვადები კი უმრავლეს შემთხვევაში წლობით გადაცილებულია. მოქმედ სკოლებს რამდენიმე დასახლების მოსწავლეების შეფარება და დამატებით ცვლებში მუშაობა უწევს. ბავშვები ყოველდღიურად 10-ობით კილომეტრს გადიან. ერთი სამაგალითო სკანდალის, ერთი პლაკატური სისხლის სამართლის საქმის მიუხედავად, ქვეყანა კორუფციის ჭაობშია. დაჭაობებულია სკოლებისა და ბაღების საძირკვლები მთელ საქართველოში.